რა მოხდა უკვე დილაა? იომე რა ჯანდაბა იყო ესა? რა ხმა იყო? მგონი ვიღაცა მოვიდა სად რომე ღამის 12 საათია, ვინ მოვიდა საერთოდ ასე გვიან რა ცივა აქ მაინც ზამთარია. აუ, ვინ იყო? ჯანდაბა, თუ ეს ვიღაცის ხუმრობაა. არ ვიცი რას ვუზამ, რა არის ეს საერთოდ? რაღაც ფოსტა. დაქს და ფერთოდ რა? გაიხედეს სახლის უკან? რაღაც ვერაფერს ვერ მივხვდი. იომაიო, ვინ გამაღვიცა? так, стоп. გაიხედე სახლის უკან. სახლის უკან. ბრრ, დაქ მოიცა ერთ წუთს. უნდა შევიდე ერთ წუთს, ქურთუკი მაინც ჩავიცვა. მეგობრებო, მოგესალმებით, თქვენთან მე ვარ საბა და არ ხკებთ რასასავი და მაგათ დღეს არ ვიცი, არ მინდოდა ასე გვიან ჩართვა ვიდეოსი, მაგრამ ვიღაცამ ასე ვთქვათ დამაძალა, რომ ასე გვიან დამეწყო. იომაიო, მე მეძინა და ახლა ღამის 12-ზე ვიღაცამ გამაღვიძა. გაიხედეო სახლის უკანო და აქ მოიცეთ მეგობრებო, ერთ წუთს ჩავიცვა. ო, ასე უფრო კარგია, всё, თბილი ქურთუკით უფრო კარგია. და აქ მეგობრებო, სიმართლე გითხრათ, არც კი ვიცი, აი ვიღაცამ გამომიგზავნა ფოსტა და აქ ეწერა: გაიხედე სახლის უკან. ო, ღმერთო ჩემო, ისევ რაღაცეები ხდება ჩვენს სისხლი? ტაქს. თუ წითელი საღებავი. так, და სად მიდის ეს ყველაფერი ჩემი სახლის? რა? სტოპ! რა ხდება აქა? სტოპ! დინამიტი! так, სტოპ. ეს რა არის? ეს რა? ფუ, ეს ხელოვნური თავებია, იომაიო. ეს არა ნამდვილი თავებია და ვინ? სტოპ, და ვინ დამიდგა ეს ყველაფერი აქ? დინამიტი და აი დინამიტი ნამდვილია. სტოპ! რაღაც ვერ მივხვდი. სამი თავი დინამიტი და სტოპ და ისა გაგიჟება! ისუმრუდები, ალმასები. სტოპ რა? ძვალი? სტოპ! ძვალი? სტოპ! ნამდვილი ძვალი? მეგობრებო, რაღაც ვერ მივხვდი. სტოპ! რა ხდება აქ საერთოდ? რა ჯანდაბა ხდება? так, სტოპ. ალმასები, ისუმრუდები. так, მეგობრებო, რაღაც ეს ყველაფერი არ მომწონს. მე უფრო კარგია ეს ყველაფერი ახლა ავიღოთ და წავიდეთ აქედან. так, რაც მთავარია რომ იმედია არც ერთმა შეწენიკმა ეს არ უნდა დაინახოს, თორე ყველა გაგიჟდება. მაგრამ ვინ მომიტანა ეს ყველაფერი? так, მეგობრებო, სტოპ, ეს ყველაფერი რაღაც ძალიან არ მომწონს. ეს ყველაფერი მგონი მერთან ხომ არ წავიღო. კაი, მერთან აუცილებლად წავიღებ, მაგრამ ხო, ახლა მერთან მოკლედ მეგობრებო მივალ და ვთხოვ რომ კამერები ნახოს. ხო, კამერები აუცილებლად ნახავენ თუ ვინ დამიდგა ეს ყველაფერი. რა ჯანდაბა ხდება ისევ ჩვენ სოფელში. так, მერო, დიდი ბოდიში გიხდი რომ გაღვიძებ. ისა, ჩემთან ძალიან დიდი პრობლემა მოხდა. საბა, შენ ხარ? რატო არ გძინავს? ხო გვიანი ღამეა, ღამის პირველი საათია, რა მოხდა? მოკლედ, მე ძალიან დიდი ისტორია, მოკლედ, რა მინდა გითხრა, მოკლედ ვიღაცამ დამიკაკონა რა, მოკლედ კარებზე და რო ეს გავაღე იქ ჩემი სახლის უკან მოკლედ დამხდა ძალიან დიდი რაოდენობით დინამიტები და ისა ისუმრუდები და ალმასები და ძალიან დიდი თხოვნა მაქვს და შენ ხო გაქვს ანუ კამერები რა, ისა სოფლის კამერები და შეიძლება თუ შეიძლება რომ შევამოწმო შენი კომპიუტერიდან კამერები? სერიოზულად, საბა? ტაქს, კაი, პრინციპში კომპიუტერი არ არის დაბლოკილი და კომპიუტერი ღიაა პრინციპში, კაი? თუ რამეა ისარგებლე და აუცილებლად მე მითხარი, თუ რამეა გამოიძახე პოლიცია აუცილებლად. კი, მე რო აუცილებლად, ჯერ რაც მთავარია, უნდა დავამტკიცო, რომ ტაქს, ერთ წუთს რომ პოლიციას так, აჰა, так, ოკეი, გავხსენით, так, კამერა, როდის მოხდებოდა ეს? პრინციპში გუშინ არაფერი არ შევამჩნიე, მოდის. Так, მოდით მეგობრებო დავაყენოთ, აი დღევანდელი, ხომ? დღევანდელი კამერა, так და აჰა, так, ეს დღე არის და. ვერ გავიგე. სტოპ. მე რო ისა შენ და ერთი კითხვა მაქვს და კამერები ღამე რატო არ მუშაობდა? საბა რა თქვი? კამერები არ მუშაობდა? წესით უნდა იმუშაოს. შენ ხო იცი რომ ჩვენს სოფელში კამერები 24/7-ზე მუშაობს. კი, ვიცი, მაგრამ მე რო ტაქს, კაი, დიდი მადლობა მე რო და დიდი ბოდიში გიხდი რომ შეგაწუხე, так, მეგობრებო, ერთ წელს ეკლესიაში ჩვენთან არის კიდე ერთი კამერა, так. Так, შეწინ იქება, так, სტოპ და ო, შეწინ იქება, ისა დიდი თხოვნა მაქვს შენთან. შეიძლება შევიდე ისა ცენტრალურ სოფლის ცენტრალურ კამერებში და ვნახო იქ რა მოხდა დღეს ღამე. აა, საბა შენ ხარ? ძალიან გვიანი ღამეა და ნეტავი რა გინდა ასეთი რომ ნახო კამერებში. ნუ კაი, პრინციპში კომპიუტერები ღია არის და ყველაფერი მუშაობს და შეგიძლია შეამოწმო. დიდი მადლობა შეწინიკო, так, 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 так. ოი, ბოდიშს გიხდი, ბოდიშს გიხდი. так, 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 მოიც მეგობრებო, დროზე. Так და так, კამერები, აჰა, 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 აჰა. так, მეგობრებო, მოით, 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 მოით და აჰა, დღევანდელი ღამე. так, იმუშავე. რა ჯანდაბა, მეგობრებო, თითქოს იცით რა? თითქოს ვიღაცამ დააწება კამერაზე, არ ვიცი, ან ფოთოლი, ან რაღაცა მოკლედ თითქოს ვიღაცამ სპეციალურად კამერები. так, მეგობრებო, რაღაც ეს ყველაფერი უკვე აღარ მოწონს. так, სტოპ, მეგობრებო, კიდე ერთი, ხო, კიდე ერთი კომპიუტერზე, აბა მოიცა შევამოწმოთ და რა ჯანდაბაა მეგობრებო, აქაც ერთი და იგივეა. რაღაცის გამო მეგობრებო, ყველა კამერა არის გათიშული ღამის 11 საათიდან დაწყებული. так, მეგობრებო, რაღაც ძალიან არაფერი, ეს საერთოდ არ მომწონს ეს ყველაფერი. მოიცა მეგობრებო, უფრო კარგია გამოვიდეთ აქედან, ვახ. так, так. და იომე, так, მეგობრებო, так, შეწინიკოთ შეიძლება ძალიან გთხოვ რომ გაიწიო. так, შეწინიკო, დიდი მადლობა რომ მომიცე ასე ვთქვათ საშუალება. იომე მეგობრებო, მთელი ღამე მეგობრებო არ მეძინა, შეხედეთ უკვე დილაც დადგა და ჩემი სამუშაო დღე, არ ვიცი, შესაძლებელია ახლა ვიღაცამ გაიხუმრა, მაგრამ დინამიტი ნამდვილი რო არის ეს 100%-იანია. და პრინციპში ვინ გაიხუმრებოდა ასე საშინლად. კაი. რა ჯანდაბაა მეგობრებო? აქაც მოვიდა ვიღაცა. წიგნი? რა წიგნია? так, რა წერია აქა? მოდი ტბასთან. და ძაღლის ნიშნები. მოდი ტბასთან? ისევ ეს ხელოვნური არის და ნამდვილი დინამიტი, მეგობრებო, უფრო კარგია ეს დინამიტი ახლა გავფუჭო და ისევ აქ დავდგო. так, სტოპ. ნუ თქვენ იცით სად არის განლაგებული ჩვენთან ტბა? ჩვენი ტბა არის განლაგებული აი იმ მხარეს. ო, ღმერთო ჩემო მეგობრებო, რაღაც ძალიან არ მომწონს ეს ყველაფერი. ტაქს, კაი. ახლა მოვემზადები და აუცილებლად გავალ, ძალიან მაინტერესებს პრინციპში რა ხდება მაგ ტბასთან და რაც მთავარია მე მინდა რომ დამანებონ უკვე თავი და ეს საშინელება რომ აღარ გაგრძელდეს. так, რო მოკლედ მე უკვე მოვიმზადე ალმასის ხმალი და კირა თუ რამე თუ რაღაცები მოხდა და შესაძლებელია ეს ორივე ინსტრუმენტი დამჭირდეს. ტაქს, კაი, უფრო კარგია ხმალს ახლა მოვიშორებ, რომ შეწენიკებმა მაინც არ ანერვიულებდნენ, ასე ვთქვათ და არ ატეხონ რაღაც ამბავი. так, მოკლედ მეგობრებო, ახლა უფრო კარგია წავიდეთ. აი მეგობრებო ეს ტბა. так, აქ რაღაც კიდე შეწენიკებიც და სეირნობენ, მოკლედ. რა კარგი ლამაზი ტბა არის. так, მოკლედ მეგობრებო, უფრო კარგია აი ახლა ალმასის ხმალს უკვე მოვიმარჯვებთ და რა ოპა მეგობრებო, იქ რაღაც შეწენიკი დგას. так, სტოპ მეგობრებო, ერთ წუთს, აქ ხომ არ არის? так, შეწენიკო, შენ ხომ არ იყავი ის, ვინც ამ საშინელ წერილებს მიწერდა? კი, სამა, რა კარგია რომ მოხვედი. მე უკვე მეგონა რომ შენ აღარ მოხვიდოდი და მეთქი უკვე მომიწევდა შენი სახლის აფეთქება. так, შეწენიკო, ახლა ძალიან დიდი კითხვები მაქვს შენთან, ძალიან ბევრი კითხვები მაქვს. ჯერ ესე ის რატომ დამიწერე ეს საშინელი წერილები და მეორეც ერთი რატომ მიგზავნიდი ამ საშინელ ფოსტებს? სამა, მე ჯერჯერობით მინდოდა შენი მოკვლა, მაგრამ მერე მეთქი რომ შენ ძალიან კარგი იქნებოდი რომ მოგეკლა რამოდენიმე შეწენიკი შენი სოფლიდან. მოკლედ, ახლა მოგიყვები.. მე ვარ მკვლელი, რომელიც ყოველ კვირა მიდის სხვადასხვა სოფლებში და იტაცავს ჟეტელიკებს. ზოგჯერ მე ვკლავ, ზოგჯერ კი სხვა ადამიანებს ვაძალებ და ახლა ზუსტად შენი ჯერია. მოკლედ, აი ეს ალმასის ხვარი რა კარგია რომ კიდე წამოიღე. იქ არის ყუთი, მაგ ყუთში არის ისუმრუდები. ეგ ისუმრუდები არის შენი, ასე ვთქვათ, ხელფასი იმისი, როდესაც შენ დაასრულებ შენს სამუშაოს. ჩადი ახლა ამ სარდაფში, გააღე კარები და მოგალე ყველა ჟეტელიკი. მაგის შემდეგ აიღე ისუმრუდები და ასე ვთქვათ, მე დაგარებებ შენ, შენ დავანებებ მე, გასაგებია? ტაქს, კაი, ჟეტელიკო, გასაგებია. კაი, გავაკეთებ. თაქ, მეგობრებო, მამის სინამდვილეში მე მაქვს ერთი გეგმა, თაქ, როგორც მე გავიგე აქა, ხო? თაქ, მეგობრებო, მოედით აბა შევიდეთ და გაგიჟება, ჟეტელიკო, ეს თქვენ ხართ? არა, შენ რა ახალი მკვლელი ხარ? ძალიან ძალიან გთხოვთ, ნუ მოკლავ, ძალიან გთხოვთ, მე ყველაფერს გადავიხდით. Так, стоп, стоп, стоп. მეგობრებო, так, стоп. ეს დარწმუნდით. ხო იცით, მე ვარ ისა მაცხოვრებელი, მოკლედ მგონი თქვენ მიცნობთ რა მარჯვენა მთის მარჯვენა მთისაკენ რო არის განლაგებული სოფელი, მან ვცხოვრობ მე. მგონი თქვენც ხართ ხო მაქედან? აა, так, стоп, რაღაც მეცნობი. სამა შენ ხარ? ძალიან გთხოვ არ მოგვკლა. так, стоп. მე არავის არ ვკლავ, მოკლედ ერთი იდეა მაქვს, მოკლედ მეგობრებო. შეხედეთ, მე ახლა თქვენ გამოგიშვებთ. ჩვენ ახლა წავალთ იმ მკვლელთან. მე არ ვიცი, შესაძლებელია მე მომიწევს მისი მოკვლა. მისი მოკვლა მე მომიწევს, იმიტომ რომ მაშინ სხვა სოფლებშიც წავალ და სხვა სოფლის ჟეტელიკებს მოიტაცავს. მაგის შემდეგ ჩვენ დავბრუნდებით სოფელში, შევეტყობინებთ მერს და მერი გამოიძახებს უკვე პოლიციას. გასაგებია? კი, სამა, მასე გავაკეთოთ. ტაქს, კაი, მაშინ მოედით ახლა ასე გავაკეთოთ. მე ახლა მოკლედ გამოგიშვებთ თქვენ. ტაქს, მოედით ასე და გამოდით თუ რამეა და მე ახლა წავალ მკვლელთან და ახლა აუცილებლად მოვკლავ და მერე თქვენ უფრო კარგი ახლა გაიქეცით მერთან, ან დაერეკეთ ეგრევე პოლიციაში თუ გაქვთ ტელეფონები და მე ახლა მოვალ და მოედით მეგობრებო, ახლა გავაფუჭეთ ეს კარები. მიდი, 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 მიდი. იეს, ჰუ, და გამოდით მეგობრებო, გამოდით, გამოდით, გამოდით ჟეტელიკებო. ტაქს მეგობრებო, უფრო კარგი ახლა წავიდეთ ტაკ, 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 ჯერჯერობით ეს ყველაფერი დავკეტეთ და ჩუმად იყავით ახლა გამოგიშვებთ აუცილებლად. ტაქს, ნუ всё, პრინციპში მე ყველაფერი გავაკეთე. ტაკ, სტოპ, რაღაც მე ვერ ხედავ სისხლს შენ ტანსაცმელზე და სტოპ, იქ ვინ არის იმ სარდაფში? შენ რა გინდოდა ჩემი მოტყუება? ანუ მოდი აქ. არა, არა, всё, მკვდარია, მკვდარია, ასე, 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 მეგობრებო, იეს, ჰუ, всё. მკვდარია მეგობრებო, ნუ პრინციპში სხვა ვარიანტები მოკლედ მეგობრებო მე არ მქონდა. უნდა მომეკლა ეს დებილი მკვლელი ტაკ მოედით მეგობრებო ახლა გავანთავისუფლეთ. ტაკ ჟეტელიკებო დროზე ამოდით, ამოდით, ამოდით თქვენ განთავისუფლებული ხართ. ამოდით ახლა. ფუხ მეგობრებო. რა საშინელი დღე იყო. აი მეგობრებო, ასე ვთქვათ, ყოველ დღე ასეთი რაღაცეები ასეთი რაღაც ჯანდაბები ხდება ჩვენ სოფელში. ფუხ, მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ახლა წავედით, მერს შევატყობინებთ ამ ყველაფერს. თქვენ კი მეგობრებო, მადლობა დიდი ვინც ყურებთ ამ ვიდეოს ბოლომდე. თუ მოგეცდით დალაიქეთ, მე კი ახლა წავედი ნახვამდის. ტაკ ჟეტელიკებო, მოედით ახლა დროზე წავიდეთ მერთან.